Oh, meu Deus. Ზე არიან მოსავლეთა რესპუბლიკური სპარტაგიადის მონაწილენი, ველომრბოლელები. დისტანცია 50 კილომეტრი, ჯგუფური რბოლა. დისტანცია შედგება 2-25 კილომეტრიანი წრისაგან. დისტანციიდან მოვიდა ცნობა, დაწინაურდა მონაწილეთა ჯგუფი, მათ შორის დურაბ მამათაშვილი თბილისი, კომა ციკლაური ბორჯომი, გაიო შველიძე თბილისი. ამ თუთას მივიღეთ ცნობა დისტანციიდან. მოწინავეთა ჯგუფში ცვლილებაა. წინ არის რევას შარაშიძე თბილისში. მას თვალდათვალ მიიწევენ მოწინააღმდეგეს.